მოგესალმებით ჩვენი YouTube არხის მაყურებლებო, მოგესალმებით ბატონო გელო. მოგესალმებით. მოკლედ, ისეთი ამბებია ქალაქში, ყველა ჩვენს ფასდაკლებაზე ლაპარაკობს. დღეს უამრავი ხალხი გვყავდა შოურუმში და ძალიან ბევრი მანქანა გაიყიდა. გრძელდება ჩვენი ფასდაკლება. ხვალ სიყვარულის დღეა, ხვალ უფრო მეტ მომხმარებლებს ველოდებით ჩვენთან შოურუმში მობრძანდით. მოგესალმები მარი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მინდა ყველა ქალბატონს მოულოცო ხვალინდელი დღე. ჩვენ გუშინაც მოულოცეთ, დღესაც მოულოცავ და რა თქმა უნდა ხვალაც და მთელი ჩემი ცხოვრება, სანამ მე ვიქნები, ყოველთვის მოგილოცავთ ხვალინდელ დღეს, სიყვარულის დღეს. სიყვარული ავტომობილთან ერთად არის კარგი. როგორ იტყვით? მართალია, ავტომობილი ხო კარგი აზრია. უხდება სიყვარულს. ხო კარგი აზრია. ძალიან. მოდი დავიწყოთ ახლა ჩვენ აი ამ ჩვენი ავტომობილებით. თქვენ იცით რომ მე ამ ელექტრომობილებში ძალიან დიდი წვლილი მიმიძღვის და ერთ-ერთი ადამიანი ვარ, პირველი, რომელმაც საქართველოში ეს ავტომობილები შემოვიყვანე რეალურად. შეიძლება ახლა ვიღაცას გუშინ წინ, იმის წინ, იმის წინ ერთი, ორი მოყავდა, მაგრამ მე რეალურად ეს უკვე ბაზარში შემოვიყვანე და ჩვენ დღეს ძალიან ბევრი სხვადასხვა სეგმენტის ავტომობილები გვყავს, როგორც ელექტრო, ისე საწვავზე მომუშავე. აი თქვენ გუშინ გააკეთეთ განცხადება, ჩვენ გავაკეთეთ გუშინ განცხადება, რომ ჩვენ ფასდაკლებას გავაკეთებდით. და რა მოხდა? უამრავი ხალხი იყო დღეს, ყველა ჩართულები ვიყავით მომსახურებაში, გაიყიდა რამოდენიმე მანქანა და არიან ძალიან ბედნიერები. ქალბატონებიც და მამაკაცებიც. მამაკაცებმა თავიანთ მეორე ნახევრებს უყიდეს სიურპრიზად და ხვალ მიართმევენ, ასე რომ უნდა ჩავერთოთ ჩვენ. აი დღეს ერთი მომენტი იყო ძალიან მაგარი, უბრალოდ სახელ და გვარს არ ვიტყვი. აი ცოლ-ქმარი მოვიდა. ჯერ იყიდა ქმარმა ავტომობილი და დღეს გუშინო თქვენი გადაცემა ვნახეო და ის ავტომობილი ზუსტად რაც მივეცით 5 დღის უკან, ჩვენ გუშინ მივეცით უკვე 3000 დოლარად უფრო იაფად და აი გახარებულები წავიდნენ და მთელი სურათების გადაღება და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ ხვალ მთელს ქალაქში, მთელ საქართველოში თქვენი ავტომობილები ბანტით რომ მიართმევენ თქვენს ავტომობილებს თავიანთ მეორე ნახევრებს. ჩვენ უკვე გამზადებული გვაქვს, ჩვენ უკვე გამზადებული გვაქვს 4 თუ 5 მანქანა, რომელსაც უნდა მეუღლეებმა აჩუქონ და ჯერ არ იციან, რომ აჩუქებენ მეუღლეებს ვთქვათ და გააკეთებიეს ჩვენ ბიჭებს ევაკუატორით, ხო, ევაკუატორით უნდა მიუყვანონ და ის ბანტი, მანტი რაღაცას რო უკეთებთ, აი ამას აკეთებენ და ძალიან კარგია ხვალ 3 საათზე 3 თუ 4 ესე მივა სახლში, რო არ იციან ისე. მერე აუცილებლად გვაჩვენეთ თქვენი რეაქციები. აი უყურე როგორ არის. მოდი დავიწყოთ ამ ავტომობილებზე საუბარი. წარმოიდგინეთ, ამ ავტომობილებმა დღეს ძალიან დიდი შედეგი გამოიღო. აი მე გეტყვით ბატონო გელა, ეს ჩინეთში წარმოებულმა მანქანებმა სრული რეკორდი მოხსნა ქართულ ბაზარზე და მომავალ წლებში ეს რა თქმა უნდა უფრო და უფრო განვითარდება, მაგრამ ამაში უდიდესი წვლილი თქვენ მიგიწვით, რა თქმა უნდა. აი მართლა რომ მე აი სული და გული ჩავდევი ამაში. ცოტა უფრო მეტი შემეძლო, მაგრამ ახლა არ ვიტყვი. ცოტა უფრო მეტი შემეძლო და მეტზე კიდე მეტი, მაგრამ რას იზამ ახლა? სხვა გზა არ არის. რისი თქმა მინდა, ჩვენი ავტომობილები, რომლებიც ჩვენ შემოგვყავს, რატომ იყიდება? ჩვენი ავტომობილების მთავარი მიზეზი, რატომაც იყიდება ელექტრომობილზე, არის ხარისხი და ჩვენ მას ვაძლევთ გარანტიას. კიდევ ვამბობ, რომ შეიძლება იყოს რაღაცა პატარა-პატარა გაურკვეველი რაღაცეები, ეს ავტომობილია, ხო, ეს არის რკინა, ხო? მაგრამ ჩვენ თითქმის 99% პრობლემა არავისთან არ გვაქვს. თან უკვე ეს დამტენებიც გამოსტორდა, ქალაქში ძალიან ბევრი დამტენებია დამონტაჟებული. თვითონ ავტომობილებსაც ძალიან კარგი დამტენებიც მოყვება. ელექტრომობილები უკვე გვყავს ჩვენ, მაგალითად BYD, ხო? ჩვენ აგერ გუშინ ვთქვით, რომ სენაკელ ქალბატონს, ქალბატონ ნანას. ნანას მივყიდეთ, მოკითხვა ნანას და მთელ სამეგრელოს და ქალბატონო ნანა მოკითხვა დიდი სიყვარულით. და წარმოიდგინე ნანა რო წაიყვანა ეს ავტომობილი, იმდენად აღფრთოვანებული იყო, რომ დიდს და პატარას ესე ეუბნებოდა რამ ავტომობილი ყოფილაო. წარმოიდგინე ახლა ამ ავტომობილით სენაკში ჩახვალ და ჩამოხვალ. აი ამაზე უკეთესი რა არის მითხარი? ერთჯერ დატენი, ჩახვალ, ჩამოხვალ. მოყვება სამი დამტენი. კი და გზად ბევრგან გვხდება უკვე დამტენები, ასე რომ პრობლემა აღარ არის. უკვე დატენვის პრობლემა არის აღმოფხვრილი. ჩათვალე რომ უკვე ეს პრობლემა არ დგას. ყველა ავტომობილს მოყვება, თუ არ მოყვება და ჩვენ გვაქვს. ახლა კიდევ მინდა ელექტრომობილებს. ელექტრომობილის დრო არის ხვალ. აი მდიდრებს ყველგან ყველა ქვეყანაში თუ ყავს სიტყვაზე ვთქვათ ძვირადღირებული რაღაც ავტომობილი, ყველას ყავს სახლში ელექტრომობილი. იციან რომ ზეგ მაინც ელექტრომობილი არის საყიდელი, გინდა არ გინდა. აი ახლა აქ რამდენი ავტომობილი დგას დღეს, მარტო ერთ დღეს რამდენი ავტომობილი გაიყიდა, ხო? აი ჩვენ გვყავს მაგალითად ყველა, აი რატო იყიდება ჩვენთან? აი შეხედეთ. მარტო შენობა კი არ ყიდის ავტომობილს. ავტომობილს ყიდის თვითონ თავისი ხარისხი. მერე მომსახურეობა. მერე თქვენ. მერე თქვენ. თქვენი სახელი. აი უყურეთ, ავიღოთ ჯეტური. ჯეტური საქართველოში კი არა, კავკასიაში. ჩვენ ჯეტურს რო ვყიდით, მე არ ვიცი ამდენი ჯეტური თუ სადმე გაიყიდება, ხო? ჯეტური რა არის? სახელი აქვს ჯეტური, არის ქარხანა, ვერც ევროპაში ნახავ მასეთ ქარხანას და ვერც აზიაში. ახლა უყურე როგორ არის. ადამიანს უბრალოდ გეწყინება და რატომ არიან ესეთი ადამიანები, აი დაბოღმილი ადამიანები რატომ არიან ამ ქვეყანაზე? იცით რა, ჩინეთში აწყობილი მანქანა. ბიჭო, მთელ მსოფლიოში ყველაფერი იყიდება ჩინეთის წარმოებული, ხო? მე გეუბნები 10 წლიან გარანტიას ვაძლევ მანქანას და მოდი BYD-ს, ჯეტურს, აი აგერ iCars, ის რო შემოვიყვან ჩანგანი და იმ ავტომობილს. მოდი აგერ Volkswagen-ი, ხო? რატო გადავიდა ყველა ევროპაში? ყველა ისა ევროპული ავტომობილები რატო გადავიდა? იმიტომ კი არ გადასულა, რომ იქ იძახიან, რომ ესეთი მუშახელი, არა. იქ სხვა კანონებია, იქ არის დისციპლინა და იქ რეალურად ხალხი 24 საათის განმავლობაში მუშაობენ. და თვითონ მერე აი ეს რაც ავტომობილს სჭირდება, ყველა დეტალს თვითონ აკეთებენ. გერმანელი მანქანას აკეთებს და ნახევარ მსოფლიოში ყიდულობს ნაწილებს. ესე არ არის. ჩინელები ნებისმიერ ნაწილს ყიდვისა აკეთებენ თვითონ. აი ახლა არ ვიცი, არ შეიძლება ამის თქმა. აი ნებისმიერი 70000 დოლარამდე ავტომობილი. მოვიყვანთ ჩვენ ხვალ ძეგ, შევადარებთ ჩვენს მაგალითად ან ჯეტურს ან ჩანგანს. ჩანგანს ჩვენ ვყიდით 28000-ად რა, რეალურად რო ვთქვათ. და მოიყვანეთ 60000 დოლარიანი მანქანა და შეადარეთ. ახლა კიდევ მინდა ვთხოვო მოსახლეობას. ვინც არ იცის ის ამბობს, თორემ ვინც იცის ის არასდროს არ იტყვის, ხო? ხო და ვინც არ იცის დავპატიჟებთ ჩვენთან. არა, არ მოდის, ვინც არ იცის ის აი მართალი ხარ, კარგი გოგო ხარ ერთი, მოვიდეს ვინც არ იცის, დაждდეს, გაიაროს, ხო? ჩვენ გუშინ ვთქვით, აი თქვენ პირადად რამდენი ხანია დადიხარ მაგალითად ჯეტურის ჯიპით, ხო? რა ქვია, ტეორით. ტეორით, კი. აი ყველგან იყავი, ხო? ბათუმშიც, ქუთაისშიც, იქაც, აქაც, მიდიხარ, მოდიხარ და რამდენი ხანია რო გვყავს? აი რას გეუბნებით ხოლმე საჭესთან რომ არ არასდროს არ ვიღლებით ხო? აი არ ვიცი აი რაღაცნაირად კომფორტული მანქანა შეიგრძნოთ. ძალიან კარგი ავტომობილია და მე მინდა მოსახლეობას მივმართო. რატომ უნდა იყიდო ძვირადღირებული ავტომობილი, როცა ჩვენ გვყავს აგერ უფრო იაფად და უფრო ხარისხიანი. მოდი ავიღოთ ახლა ჯეტურ დაშინგი, ხო? ჩვენ ამას ხო ყოველ დღე ვყიდით, ხო? და ვინ იცის ახლა უკეთესად? დღეს ორი გაიყიდა. კი ბატონო, ვინ იცის უკეთესად მითხარი? აი იმ ადამიანმა, ვინც ამას წერს, თუ მე მოდი და დავილაპარაკოთ. მე ერთჯერ ვთქვი, მეორეჯერ ვთქვი და მესამეჯერ არ მგონია რომ სიტყვაზე ვთქვათ მომიწიოს ისეული. ამის განმეორება, ხო? ეს ლანძღვა რაღაცა. ბიჭო, მოდი და თქვი რა გინდა. თუ არ გინდა, რატო ყიდულობ და არ იყიდო, ხო? ვინც იყიდის იმას რატო უცრუებ გულს, ხო? რატო უქმნი პრობლემას? მართალი ხარ. აი ამ ფასში, აი ეს ავტომობილი როა. მანახე აბა საქართველოში ერთი გერმანული ავტომობილი. და ახლა ამას ზუსტად ვინ ამბობს, იცი, ქეთი? ვისაც არასდროს რო არ ყოლია და ვერასდროს ვერ დაждდება კიდევ. თუ შენ არა გაქვს საშუალება, სხვას არ უნდა აგინო. მე ერთჯერ ავხსენი და მეორეჯერ ავხსნი კიდე. ჩინეთში აწყობილი ავტომობილები არის ძალიან კარგი ხარისხის. ჩვენ აგერ სხვა ავტომობილებიც ყავს, ხო, Toyota-ც, BMW-ც, Mitsubishi-ც, Mercedes-იც. მოდი და ის იყიდე, ვთქვათ. ანუ ყველაფერი გვყავს. ყველაფერი გვყავს, აი ჩვენთან ადამიანი მოვა და ავტომობილს რო ვერ შეიძენს, ესეთი არ არის. კიდევ ერთჯერ გავიმეოროთ, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ფასდაკლება. აი ჩათვალეთ, რომ იმდენად დიდი ფასდაკლება გვაქვს, რომ ავტომობილები რეალურად იყიდება. რატომ უნდა იყიდო, რატო ტირი ხარ მერე ავტომობილს იყიდი ქუჩაში, ვერ გააკეთებ. აი მითხარით აბა თბილისში BYD რო გაგიფუშტეს, აი სად გააკეთებ? თქვენ გირეკავენ, თქვენთან. აი უყურეთ როგორ არის. ვისაც უნდა იმაზე დავენიძლევები, ხო? მოვიდეს, ერთი უკანა სტოპი მოხსნათ BYD-ზე და წავიდეს და სადაც უნდა იქ გააკეთოს, ვერსად ვერ გააკეთებს. ის რომ მე იმის დილერი ვარ, ამის დილერი ვარ, ეს არის ყველაფერი ტყუილი. არავინ არაფრის დილერი არ არის. დილერი ვარ ჩვენ. ერთ კილომეტრზე რო გიყანი ათასობით ავტომობილი, მაშინა ხარ დილერი. და შესაბამისი სერვისი რო გაქვს. აბა ბინების ქვეშ გაქვს 30 კვადრატი ნაქირაები და მიაწერ რაღაც გაურკვეველი ასოები და იძახი რომ მე ამის დილერი ვარ, იმის დილერი ვარ და მე გუშინ გითხარით, ხო? ჯეტურ აბაშა შეიძლება მიაწერო ბინების ქვეშ, თორე ჯეტურ საქართველოზე პრეტენზია როგორ უნდა ქონდეს, როცა ადამიანს არ შეიძლება. აი ზუსტად პირდაპირ არის ეს ადამიანის შეცდომაში შეყვანა, ტყუილი, ხო? იძახი ახლა მე ერთი ფურცელი აიღე, რომელიც ღირს $100. ერთი ფურცელი დილერობის ღირს $100, იმიტომ რომ ნებისმიერი მოგცემს ამ ფურცელს. აქ მთავარი ფურცელი კი არ არის, აქ არის შედეგი. აი ავტომობილი, აი დიაგნოსტიკა, აი პროფილაქტიკა. და ერთჯერ რო გადაამოწმონ, აი რეალურად რო ერთჯერ გადაამოწმონ, მერე როგორ იქნება, ხო? და არ გვინდა, ეს არის კონკურენცია, ყველამ უნდა მოიყვანოს, ბევრი უნდა მოიყვანოს და სადაც კარგად მოგემსახურებიან, აი იქ იყიდის მომხმარებელი, ხო? რამდენი ავტომობილია ჩვენთან გაყიდული? ჩვენ არის ისეთი რამ, რომ ავტომობილზე ვერ გავაკეთეთ? შენ გსმენია ესეთი რამე? მაგას ვამბობ ზუსტად, რომ ჩვენთან სრული ასორტიმენტ, all inclusive ხალხო. მე მინდა ერთ სივრცეში. მოსახლეობას მივმართო. მატე მოტორსის ცენტრში შეიძინეთ ავტომობილები და იქნებით კმაყოფილი. ამის გარანტიას ვაძლევთ ჩვენ და ამ კომპანიის უკან ვდგავარ მე. რაც შეეხება, მინდა ქუთაისელებს უთხრა, ძალიან მალე დამთავრდა ქუთაისში ცენტრის მშენებლობა და ხვალ ზეგ იგივე ავტომობილები იქნება ქუთაისსა და იმერეთში. მხოლოდ იქნება იმერეთში და ჩვენ ესე ვაკეთებთ ახლა. ჯეტურ თბილისი, ჯეტურ ქუთაისი, ჯეტურ ბათუმი, ჯეტურ თელავი და ჯეტურ კავკასია. რა თქმა უნდა. და დანარჩენი სხვა ავტომობილები. გისურვებთ წარმატებას. წარმატებები, კარგად.